არის ჩვენი ბატარა სოფელი, რომელსაც გააჩნია 12-13 ჰექტარი სახნავსავარგული მიწა. ძირითადად არის მესაქონლეობა, სოფლის მეურნეობის ეს დარგი აქ განვითარებული. აქ ხალხი ცხოვრობს საუკუნის სახლებში, აგერ ჩანს ხის სახლებში. დაბლა საქონელიუბია, აქ ოდიში პირუტყვიუბია, მაღლა თვითონ ცხოვრობს იშვილებს ზიან. შემოსავლის წყარო აქ მეტი არაფერი არ არის, სამსახურები აქ არანაირი არ გამოიძებნება და სხვა არაფერი აქ არ არის. თუ ეს მიწა ჩამოეჭრება ამ სოფელს, ეს 8 ჰექტარი და გადაეცემა საპატრიარქოს სამეურნეო დანიშნულებით, ეს სოფელი განიცდის მიგრაციას 100%. ფიზიკურად აღარ დასჭირდება საშუალება ამ სოფელს, რომ აქ გაჩერდეს და თავი ირჩინოს. თავის რჩენაზე აქ, თავის გადარჩენაზეა საუბარი. მე ვარ დავითიო ქვაც. ცხოვრობ 13 წელიწადია სოფელ ფიქიბოში. სარგებლობ, აქ მაქვს ნაკვეთი. როცა გავიგერო უკვე იმას შობიანოს საუდელოება იღებდა იმას, მივიედი მერე ვერაბა ჩაბარების აქტი მაქვს. მივედი საჯაროში, ვერ გავიფორმე. იქ რაც ქობიჯვის ტერიტორიაზე, რომელი ნაკვეთებიც იყო ამ ნახაზში მოყოლილი, ას აღმოჩნდა, რომ იყო ზედდებაში. ასეს არც მოფიქრებიან მიწა დაერეგისტრირებინათ, ჩემი ჩათვლით, არავის არ ჰქონია ამის მცდელობა, რომ გაიგო მოსახლეობამ, რომ ამ მიწას ვიღაცა სხვა ეპატრონებოდა, უკვე შემოღობა დაიწყეს და რაღაცა, ეს ხალხი დაფაცულდა თავიანთი დოკუმენტაციით, რაც გააჩნიოდა 95 წლებში აღებული მიღება ჩაბარების აქტი, ყველას ჰქონდა სადღაც თაროზე შემოდებული. 97 წლის მერე ეს იყო ჩემი საკუთრება, მე ვიცოდი ამაზე მერე. ჩვენ მოგვცეს მიღება ჩაბარების აქტი და აქ შემისმულეს 3500 მეტრა. საპატრიარქოა და მიანიჭა უპირატესობა იმას და გადასცა, მაგრამ ჩვენ ვერ დავთმობთ ამას. ჩვენი რაც არის, არ გვაქვს იმდენი საშუალება. მე საშუალება აქ არ მქონდა, აქ რომ სახლი დამედგე, ზაღარჩებოდა და ამიტომ გადავედი მეორე სოფელში. მაგრამ იქიდან ამას მაინც ვსარგებლებ. ესეც თუ არ ვისარგებლებ, არც იქ არ მოქვს არაფერი იმდენად. და ამასაც თუ წამართმენ, მე იქიდანაც დავიდე საცხრა, ვიცი. აბა იქიდანაც გადავსახლე.